კომუნიკატორი კლავ ეთერშია და ჩვენ შემოგვიერთა დაჩი იჩუაიძე კომუნიკატორი სპეც რეპორტიორი რომელიც ძალიან საინტერესო ადგილებში დადის ხოლმე და ამჯერადაც შევიყავი ამჯერად ვიყავი ელექტრონულ სეტზე მუსიკის ფესტივალზე უნდა მივსალმო მაყურებელს პატარა განშორება გამოგვივიდა თუმცა სევდიან და ჩამოვიდეს თუმცა დაბრუნდით მშვიდობიანად ეთერში სამწუხარო ინფორმაცია მაქვს დღეს და სამწუხარო ინფორმაციაზე მაქვს ასევე რეპორტაჟი სეტფესტი მუსიკალურ სცენას ტოვებს რის გამო მიზეზებზე უკვე ისაუბრეს კომუნიკატორის ეთერში ამ ფესტივალის დამფუძნებლებმა ამაზე მეც ვისაუბრებ ცოტას და განვავრცო შევეცდები რომ განვავრცო ეს თემა ფესტივალი ორი დღის განმავლობაში გაგრძელდა უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე 8 და 9 ივლისს მიმდინარეობდა იყვნენ საოცარი არტისტები როგორც ქართველები ასევე უცხოელებიც ბევრი ცნობილი სახელი იყო ბევრი რამოდენიმე უცნობი სახელიც მოკლედ ძალიან კარგად ჩაიარა ფესტივალმა დავესწარი ბუნებრივია შეგვიძლია ახლა ნახოთ რეპორტაჟი თან ვისაუბროთ ამ ფესტივალზე დაუბრუნდეთ მაყურებელს გთხოვთ ჩართოთ ფირი ამ ფესტივალს 6 წლიანი ისტორია აქვს საკმაოდ ვრცელი ცხოვრება გამოიარა შეიძლება ასე ითქვას პრინციპში ეს არ არის რაღაც შემაჯამებელი რეპორტაჟი აქვე აღნიშნავ იმას რომ ეს არის უბრალოდ ჩანახატი ამ ფესტივალის შესახებ უბრალოდ რაღაც სიმბოლური ჟესტი იმისა რომ გავაცილოთ ასე ვთქვათ ფესტივალი ძირითადად ორ არტისტზე გავამახვილე ამ რეპორტაჟში ყურადღება ეს არის სტავროზი ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ქართულ მუსიკის მოყვარულებში და მსმენელებში და კოლექტივ ტურმშტრასე რომელიც ახლა ცოტა ხანში მოგვიანებით ნახავთ სტავროზის სეტმა გულგრილი ნამდვილად არავინ არ დატოვა მათ შორის მეც ძალიან ენერგიული ესეთი ხარისხიანი კარგი მსუყე მუსიკა დაუკრეს ლაივი იყო ახლა გვესმის ერთ-ერთი კომპოზიცია რომელიც შესრულდა აი ესეთ ფესტივალებს ზოგადად განსაკუთრებით მუსიკალურ ფესტივალებს აქვთ იმის ძალა რომ ნებისმიერი ტერიტორია რომელიც გამოუყენებელია და რომელსაც ხშირად ფუნქციაც აქვს დაკარგული აქციონ ცოტა გააცოცხლონ ასე ვთქვათ ქონია ეს მეორე მაგალითებიც ეს მსმენელის ემოციები აი ხა ლაივში გვესმის ეს ხმა ერთ-ერთი კომპოზიციის მოკლედ როგორც აღვნიშნე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ეს პროექტი მსმენელში და შესაბამისად ემოციებსაც ეს მისთან ხედავთ კი მოთხოვნას ნამდვილად ნამდვილად რა თქმა უნდა ესე გააცილეს დავრეს და კოლექტივ ტურმშტრასე ეს ძალიან ცნობილი გერმანული პროექტი ელექტრონულ მუსიკას ვინც უსმენს რა თქმა უნდა ყველა მიცის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ფერო ზოგადად გერმანულ ელექტრონულ მუსიკას გერმანულ სკოლაზე ხარგაზდი კი ხვარო ასე შეიძლება ითქვას ну აქ რა თქმა უნდა ყველაფერზე ზედმეტია საუბარი და ლაბარაკი თუ რა რეაქციები და რა ემოციები იყო ხალხისგან საკმაოდ დატვირთული და კარგი სეტი შემოგთავაზა ამ დუომ გერმანულმა დუომ კოლექტივ ტურმშტრასე გამეორებს ამ პერიოდისთვის უკვე ძალიან ბევრი ხალხი მოგროვდა საფესტივალო ტერიტორიაზე. აღნიშნავ იმასაც, რომ იყო ორი მუსიკალური სცენა ფესტივალის ტერიტორიაზე, ერთი ეს, რომელსაც ახლა კადრში ვხედავთ, ანუ ვრცელი სცენა და მეორე ცოტა ბნელი სცენა, რომელსაც პრინციპში მე სადე მაინც რაკეტ ყოფილიყავ. ნათელში დარჩო, ნათელში დარჩი გერმანულ ნათელში. ამ შემთხვევაში როგორც კადრში ვხედავთ, საკმაოდ კარგი კომპოზიციები და შეასრულეს. კოლექტივ ტურმშტრასემ ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია ამის გამეორებას პრინციპში არასდროს არაული გვერდს ჩემი უსაყვარლესი და ქართველი მსმენელისაც იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მაიცის ბევრი უსმენს და ასე შემდეგ. Ну, ეს იყო პატარა ჩანახატი, შენ მეორე დღესაც გაგრძელდა ბუნებრივია ფესტივალი და ასევე ძალიან კარგმა არტისტებმა დაუკრეს, რითიც ყველა კმაყოფილი იყო და ცოტა ესე თქვა სევდიანად გააცილეს ფესტივალი. იქო გამოცხადდა რომ იხურებიან თუ არა, ანუ ეს უკვე ხალხისთვის მეტნაკლებად ცნობილია, ანუ მხოლოდ ერთი ფოლსეტი იქნება, როგორც ორგანიზატორებმა გითხრეს და ამ შემდეგ სამუდამოდ თუ არა დროებით შესვენებას აიღებს ფესტივალი და მეც ვფიქრობ რომ ძალიან კარგი იქნება თუ ეს ყველაფერი დროებით მოხდება იმიტომ რომ ნამდვილად დიდი
ცხოვრება აქვს გამოვლილი ამ ფესტივალზე, ეს არ არის რაღაც რიგითი და ესეთი უბრალოდ ხელწამოსაკრავი რაღაც ფესტივალი, რომელიც ბევრი გვაქვს ბოლო პერიოდში. ძალიან ადვილი გახდა რომ ნებისმიერ რაღაცა მოვლენას დავარქვათ ფესტივალი და შემდგომ თქვათ რომ აიმე ფესტივალი მაქვს, როდესაც რაღაც თუნდაც პატარა გამოფენას ვაკეთებ და ხალხი როდესაც რაღაცას ფესტივალს არქმევ უფრო მეტად მიდის. Ну, ესეც ცოტა შესაძლებელია, თუმცა ეს ნამდვილად არ არის ის შემთხვევა, როდესაც რაღაც უბრალოდ ფესტივალი ქვია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არტისტმა გამოიერა ამ ღონისძიების განმავლობაში, 6 წლის განმავლობაში, უდიდეს არტისტებმა, ვინც ამ მუსიკას უსმენს, ყველამ ძალიან კარგად იცის და ნელ-ნელა მეგონი ხედავთ რომ ფიქსირდა ერთი უკვე ღიად დაფიქსირდა ერთი ფაქტი, რომ სახელმწიფო ცდილობს რომ ან მონოპოლიზება მოახდინოს ამ ჟანრის, იმიტომ რომ ნელ-ნელა მიხვდა სახელმწიფო იმას, რომ პოპ არტისტები უკვე ნაკლებად აინტერესებს ხალხს, მხოლოდ რამოდენიმე შემთხვევა გქონდა ამის, განსხვავებით წინა შემთხვევებში, როდესაც გვახსოვს ვინ ჩამოდიოდა თბილისში და ვის უსმენდნენ, სახელმწიფო ამ ყველაფერს ხვდება და შესაბამისად აფინანსებს და ესეთ კურირებას უწევს უკვე ელექტრონული მუსიკის ფესტივალებს, რაც ერთი მხრივ ვისასალმებელია, მაგრამ მეორე არ, ამიტომ რომ შედეგი სახეზეა კერძო სექტორი, ამ ძალიან იჩაგრება, მით უმეტეს ისეთი ფესტივალი როგორც არის სეთფესტი და სამუშთან შემთხვევაში პირველი მერცხალი, რომელიც სამწუხაროდ ტოვებს ამ საფესტივალო სიას რა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 5-6 ფესტივალი პოსტსაბჭოთა ქვეყნების სიაში, ანუ პოსტსაბჭოთა ქვეყნების ფარგლებში, ჩვენ ვართ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელსაც ამით ძალიან ბევრი ტურისტი და ბევრი მსმენელი უჭირავს ამდენი ფესტივალით, იმიტომ რომ თითქმის ჩამოსათვლელი ნამდვილად არ არის, შეგვიძლია ვცლად გავყვეთ ამას. ამდენი და ესეთი ხარისხის. კი, და ზუსტად ესეთი ტიპის ფესტივალები ახერხებს იმას, რომ შესრულდეს უფრო მეტად ხარისხიანი მუსიკა, მივიდეს აქ ხალხი და ესროს მოусმინოს. ბილეთებიც არც არის ისეთი სიძვირის, თუ სხვა ფესტივალის შევადარებთ, ნებისმიერ სხვა ქვეყნის ფესტივალებს, არ არის ისეთი სიძვირის, რომ ვერ შეიძინო და ვერ მიხვიდე. უბრალოდ ამ შემთხვევაში ფაქტი არის სახეზე, როდესაც როგორც ამ ფესტივალის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა აღნიშნა, როდესაც პროდიჯის ბილეთი, ასე ვთქვათ, ჭყალებში, ხურდაში იყო ერთ ფესტივალის ბილეთს, ეს უკვე ძალიან ბევრ რაღაცას ღიად ამბობს და ამ ბაზარზე რა თქმა უნდა. ბატონო, კი, შედეგი სახეზე იმედია, რომ პირიქით იქნება, სეთფესტი დაგვიბრუნდება, ასევე ბევრი კერძო ფესტივალი გააგრძელებს არსებობას და კვლავ გაგვახარებს და ვიტოვებ ამის იმედს მეც. ეს სახელმწიფოს მონაწილეობის ხარისხზეც უნდა გაგრძელდეს ლაპარაკი განსაკუთრებით ამ სფეროში, რასაც ელექტრონული მუსიკა ხო, ამათა დიალოგი და გაგრძელება. რა თქმა უნდა, გამოსავალი ვიპოვოთ. დიდი მადლობა და საუბრისთვის. მადლობა სეთფესტის ორგანიზატორებს, მართლა ჩვენიერი საღამო ვიგაიმართ.